სასწავლო ბატალიონის კურსი ფიცის მისაღებად მოწყობილია. და სიცოცხლის უკანასკნელს უდავდა ვიყავდეთ საქართველოს სადარაჯოზე. მდივარა საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში. ვიცა შევინახოთ ვალი საქართველოს წინაშე. ყველაზე საუკეთესო ახალგაზრდა. ჩვენი მხრივ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ეტაპი. როდესაც თქვენ მიიღეთ ასეავონდ გამოწვევით აღსავსე სწავლის პერიოდი. და მე მოხარული ვარ, რომ ბრძანებისთვის მოხარული ვარ, რომ მნიშვნელოვანი დღეს ჩვენ ერთად მივიდეთ ამ ყურადღებისათვის მარადოს მერჩ. მადლობა რომ ჯარში გაბო 20 წლის წინ ვიდექი თქვენ ადგილზე 95 წელს როგორ სწავლობთ როგორ ემზადებით შეცდომას არ გაპატიებთ მაგრამ აი საქციელს დაგიფრთხო ხო სკოლაში წავლენ ერთი წელი ისწავლია სკოლაში საფუძველი და ხერხემალი ჯარის აი არო საფთო ბევრსავს გავ დღეს გახლავთ უნიშნულოვანესი დღე შეიარაღებული ძალებისთვის ჩვენმა იუნკერებმა დადეს ფიცი და ჩადგნენ საქართველოს შეიარაღებული ძალების რიგებში სრულფასოვნად. ჩვენთვის სამხედრო განათლება და ახალგაზრდა ოფიცრების გაზრდა ჩვენი შეიარაღებული ძალებისთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. შესაბამისად, ჩვენ მომავალშიც დიდ ყურადღებას დაუთმობთ თავდაცვის ეროვნულ აკადემიას, თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში მიმდინარე პროცესებს, ახალგაზრდა ქართველი ოფიცრების მომზადებისა და განათლების მიღების საკითხებს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა თითოეული ახალგაზრდა იუნკერისთვის. უყურებდი მათ თვალებს, რამდენად ამაღლებულად გრძნობენ ისინი თავს და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ვიღებთ ახალი ფორმაციის ქართველ ოფიცრებს, რაც მნიშვნელოვანი შენატანი იქნება ქართული სამხედრო ინტელიგენციის ჩამოყალიბებაში. მინდა ჩვენ ძვირფას იუნკერებს მიულოცო ეს განსაკუთრებული დღე ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში. ისინი გახდნენ უკვე სრულფასოვანი წევრები საქართველოს შეიარაღებული ძალების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მე დარწმუნებული ვარ, რომ აკადემიის კედლებში მიღებული განათლება და გამოცდილება მას მისცემს საშუალებას წარმატებით გაართონ თავი დასმულ რთულ ამოცანებს მათ წინაშე. თითოეული ჩვენთან არის აცნობიერებს თითოეული სიტყვას, რაც ფიცს წარმოვთქვით. და ვეცდებით, რომ ღირსეულად მემსახუროთ ჩვენ ქვეყანას. ჩვენთვის ყველაზე ბედნიერი და წინვალი დღე არის დღეს. ჩემი ორივე შვილი, ვაჟიც და გოგონაც ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში სწავლობს და დღეს მიიღეს ფიცი. ჩემი თაობის და ჩემი მეგობრების ნატრა იყო ესეთი აკადემია და მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემი შვილები ესეთ მშვენიერ უმაღლეს სასწავლებელში სწავლობენ.